სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ლოცვა კურთხევითა და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის მომლოცველობითი ტური ამჯერად მცხეთაში გაიმართა. მასში მონაწილეობდნენ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი დეკანოზი იოანე გორელიშვილი, სხვა სასულიერო პირები, საქართველოს უსინათლოთა კავშირის წევრები, მათი თანმხლები პირები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ოჯახის წევრები. მომლოცველები თავდაპირველად თბილისში შეიკრიბნენ, შემდეგ კი მცხეთაში გაემგზავრნენ. ტურის მონაწილეებმა სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარი მოილოცეს და სიწმინდეებს მიეახლნენ. გარდა ამისა, ტაძრის ისტორია და იქ არსებული სიწმინდეების შესახებ ინფორმაციაც მოისმინეს. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრის მეუფე შიოს ლოცვა-კურთხევით ხორციელდება სოციალური პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში ესა თუ ისე შშმ პირები მოილოცავენ სხვადასხვა სიწმინდეებს და ამ პროექტის თანახმად დღეს მცხეთაში არსებული სიწმინდეები მოილოცეს უსინათლო ადამიანებმა და ძალიან დიდი კმაყოფილება გამოთქვეს თვითონ საპატრიარქოს მიმართ და იმ ადამიანების მიმართ, ვინც მსგავს პიროვნების მიმართ ასეთ კეთილ ზურმას იჩენენ. მადლობა ყველას, ვინც ამ პროექტში იღებს მონაწილეობას. გვაქვს ძალიან კარგი მეხსიერება და არ გვავიწყდება. ჩვენთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია გვახსოვს სალმუში სესია. განიცადეთ და იხილეთ, რამე თუ ტკბილარს უფალი ღმერთი ჩვენი და ეს განცდა გვაქვს ჩვენ ეხა, ჩვენ ეს ხორცელი თვალით ხო ვერ ვხედავთ და აქედან გამომდინარე ეს განცდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მომლოცველთა ჯგუფის წევრებმა სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრიდან სამთავროს მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძარში გადაინაცვლეს. მათ მოილოცეს წმინდა მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას საფლავი. ტურის მონაწილეები მიეახლნენ ღირსი მამა გაბრიელის საფლავს. აღსანიშნავია, რომ ნათელი დღე ამ სახელწოდების სოციალური პროექტის ფარგლებში მოეწყო მომლოცველობითი ტური მცხეთაში 28 ოქტომბერს. აღნიშნულ პროექტს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ახორციელებს. მოწმინდეს და უნიტარის ილია მეორის და მეუფე შიოს ლოცვა-კურთხევით ხორციელდება მრავალი მნიშვნელოვანი პროექტი, რომლთაგანაც ერთ-ერთი არის დღევანდელი ღონისძიება. ჩვენ დღეს უსინათლო ადამიანები წამოყვანილი გვყავს მცხეთაში, სადაც შესაძლებლობა მიეცათ მოელოცათ სვეტიცხოველი სამთავროს მონასტერი და შემდეგ გადავინაცვლებთ ჯვრის მონასტერში. აქ მათ შეძლეს თავიანთი ხელი შეხებოდნენ ამ უნიკალურ ძეგლებს, როგორც თვითონ ამბობენ, მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ისინი განიცდიან დიდ ემოციებს, როდესაც ხელით ეხებიან ამ წმინდა ადგილებს. ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცა, რომ სვეტიცხოველში მივახლებოდით მაცხოვრის კვართს, სამთავროში კი მამა გაბრიელის წმინდა ნაწილებს და ჩვენ მოხარულები ვართ, რადგანაც მათ განიცადეს ეს დიდი სიხარული და ჩვენ გვიხარია, რომ ვართ ამ ყველაფრის თანა მონაწილეები და ამისათვის დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მეუფე შიოს და თითოეულ ადამიანს, ვინც ამ პროექტში იღებს მონაწილეობას, ხოლო მათ კი უსურებ მხნეობას, ჯანმრთელობას და წარმატებას. განსაკუთრებული მხარდაჭერა არის საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურიდან და ეს დასაფასებელია ნამდვილად და სულ მოუთქმელად ელოდებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების გავს მომლოცველობით ტურს. მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით, ძალიან გახარებული ვარ, ეს არის ჩემთვის საოცარი ემოცია. ისეთ დეტალებს შევეხე, ისეთ სიწმინდეებს, ბევრჯერ ყოფილვარ ამ ტაძრებში, მაგრამ აი ბევრი რამ ისე აღმოვაჩინე, მაგალითად მამა იოანემ ისეთი საინტერესო რელიეფური მანახა ზედაპირების, საფლავების და ასე შემდეგ, რომელთანაც თითქოს მქონია შეხება და აღმოჩნდა, რომ არ მქონია, რამდენჯერაც ყოფილვარ ამ ტაძარში და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, როდესაც მამების გვერდით გვიწევს მსგავს მომლოცველობით ტურებში სიარული და ეს არის დიდებული საქმე შეუდარებელი. მომლოცველთა ჯგუფის წევრები სამთავროს მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძრიდან ჯვრის მონასტერში გაემგზავრნენ. მომლოცველებმა იქ დავანებული სიწმინდეები მოილოცეს. აქ შეკრებილები ღონისძიების მნიშვნელობასა და ამ დღით გამოწვეულ სიხარულზე საუბრობდნენ. ეს არ არის ერთჯერადი პროექტი. ზოგადად საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ცდილობს, რომ საზოგადოების ყველა წევრთან მივიდეს, განსაკუთრებით კი მათთან, ვისაც მეტად უჭირს, მათთან მიიტანოს ნუგეში სიხარული და ასეთი დღეები არის განსაკუთრებული ამ საზოგადოების წევრებისათვის, შშმ პირებისათვის. მათ ეძლევათ საშუალება, რომ ეს დღე გაახალისონ, მოილოცონ სხვადასხვა სიწმინდე და ამავდროულად ინტეგრაცია მოახდინონ საზოგადოების იმ ნაწილთან, რომელთანაც უჭირთ მათ ურთიერთობა, თუნდაც სასულიერო პირებთან, მათ ახლა არა მარტო მომლოცველობის პერიოდში, არამედ მომლოცველობის დასრულების შემდგომ იმართება ტრაპეზი და აი აქ არაფორმალურ გარემოში უკვე ხდება ხოლმე საუბრები. ამავდროულად შემეცნებითი საუბრებიც ხდება ხოლმე, როდესაც გიდი მათ ისტორიას უხსნის ამა თუ იმ ტაძრისას და სიწმინდისას, ამავდროულად არის მათთვის სხვადასხვა საინტერესო საკითხებზე საუბრები. დღეს ასევე აღსანიშნავი იყო ისიც, რომ ერთ-ერთი უსინათლო ბერი ყვავდა წამოყვანილი, რომელიც მოღვაწეობს ფიტარეტის მონასტერში და მანაც გამოთქვა სურვილი, რომ მიიღო ამ მომლოცველობით ტურში მონაწილეობა და ეს მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ერთმანეთის გაცნობის საშუალება ეძლევათ, ერთმანეთთან დაახლოების საშუალება ეძლევათ და რაღაც მეგობრული წრე ყალიბდება. ერთი ძალიან ბედნიერი დღე მივანიჭეთ ფილიალმაც და რასაკვირველია საპატრიარქომ, რომელიც აი მე რამდენად უკვე გვერდში გვიდგას და აი ესეთ ტურებს გვიკეთებს. უღრმეს მადლობას ვუხდი ამ განყოფილებას საპატრიარქოსი, რომელიც აი არასოდეს უარს არ გვეუბნებიან, რომ ვთხოვთ, რომ აი გვინდა ტური, ყოველთვის ჩვენს გვერდით არიან და მართლა უბედნიერებენ. თქვენ არ იცით, როგორ რამდენი ხანი გაყვება ეს დღე ჩვენ უსინათლოებს. ისინი ხო ემოციებით არიან და ძალიან დიდ ბედნიერებას ჩუქნის საპატრიარქო ჩვენ უსინათლოებს. დღევანდელი დღე იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ულამაზესი დღე გვაჩუქა ჩვენმა საპატრიარქომ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა. დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ მათ იმისთვის, რომ ესე გაულამაზეს ჩვენს უსინათლოებს დღევანდელი დღე. პირველად მოვილოცეთ სვეტი ცხოველი, შემდეგ სამთავროს მონასტერი და ეხლა ვიმყოფებით ჯვრის მონასტერში და შემდეგ თან ამ ყველაფერს ხელმძღვანელობენ საპატრიარქოდან სასულიერო პირები, მამა იოანე გორელიშვილი, სხვა მამაოებიც არიან და ყველანი ესე მართლაც მამებივით ზედაგვხედველობენ, პატრონობენ, გვილიან, ყველანაირად ზრუნავენ ჩვენს უსინათლოებზე და ძალიან დიდი სითბო და სიყვარული იღვრება მათგან. აუცილებლად მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა და ეჯერადი შემთხვევა, უკვე რამდენჯერმე გქონდა ჩვენ ესეთი პროექტი საპატრიარქოსთან ერთად და არასდროს არ გვივიწყებს ჩვენი საპატრიარქო, ჩვენი პატრიარქი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს და მათთვისაც ხდება ესეთი ლამაზი ბედნიერი დღეების ჩუქება. შეგახსენებთ, რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევითა და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის მომლოცველობითი ტური 13 ოქტომბერს ბოდბეში გაიმართა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ცნობილი ქართველი ენათმეცნიერისა და ლექსიკოლოგის კიტა ჩხენკელის ეპისტოლური მემკვიდრეობის კრებულის ქართული ენის ხათრით წარდგინება გაიმართა. წიგნი ორი ნაწილისგან შედგება. კრებულში შესულია კიტა ჩხენკელისთვის გაგზავნილი წერილები და მის მიერ დაწერილი ბარათები. პირველი წერილი 1944 წლით თარიღდება, ბოლო კი 1963 წელსაა დაწერილი. ღონისძიება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელმა ზურაბ გაიპარაშულმა გახსნა და კრებულის შესახებ ისაუბრა. წიგნის წარდგინებას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ჯაბა სამუშია, საქართველოს ფოსტის წარმომადგენლები, პროფესორები, სტუდენტები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა ძალიან საინტერესო წიგნის პრეზენტაცია. ეს არის ცნობილი ქართველი ენათმეცნიერების, ევროპაში მოღვაწე მეცნიერის კიტა ჩხენკელის წერილების კრებული. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ კიტა ჩხენკელი ეკუთვნოდა იმ თაობას ქართველი იმიგრანტებისა, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართული ევროპულ სამეცნიერო საქმიანობაში. ის მოღვაწეობდა ჰამბურგის, ციურიხის უნივერსიტეტში, დააარსა ქართველოლოგიის კათედრა ციურიხის უნივერსიტეტში და მისი ნაშრომებით ხდებოდა პოპულარიზაცია ზოგადად ქართველოლოგიის მიმართულებისა ევროპაში. თქვენ მოგეხსენებათ, კიტა ჩხენკელის არქივი ინახება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ჩვენ მოგვეცა საშუალება საქართველოს ფოსტის მხარდაჭერით მისი პირადი წერილები სხვადასხვა სახის, ასე ვთქვათ, მიმოწერა ერთ წიგნად შეგვეკრიფა და ფართო საზოგადოებისთვის წარგვედგა. დღეს მართლაც მნიშვნელოვანი დღე არის საქართველოს ფოსისა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთობლივი პროექტის პრეზენტაცია, რომელიც გულისხმობს ქართველი ლექსიკოლოგის და მეცნიერის კიტა ჩხენკელის ეპისტოლარული მემკვიდრეობის კრებულის პრეზენტაციას. არჩეული პროექტი არ არის პირველი პროექტი და საქართველოს ფოსტა აქტიურად თანამშრომლობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს ფოსტა არ არის თანამედროვე სერვისების განმახორციელებელი ორგანიზაცია, მხოლოდ ის არის ინსტიტუტი, რომელიც სხვადასხვა თემატური პროექტებითა თუ მარკებით, ესე ვთქვათ, უკდავყოფს კულტურულ მემკვიდრეობას, იმ ადამიანების ღვაწლს, რომელმაც ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან დიდი როლი ითამაშეს ქართული სახელმწიფოებრიობის განვითარებაში. ძმები ცნობილი ემიგრანტების, საზოგადო მოღვაწის, პოლიტიკოსის და ასევე მეცნიერის აკაკი ჩხენკელისა და კიტა ჩხენკელის არქივი 2018 წლიდან ინახება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში. ეს არქივი გახლავთ უაღრესად საინტერესო მასალა, ზოგადად ქართული ისტორიის, ქართული ლიტერატურის, ემიგრანტული ცხოვრებით დაინტერესებული მეცნიერ მკვლევრებისთვისა და ზოგადად საზოგადოებრიობისათვის. უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა უკვე მერამდენე წელია ახორციელებს აი აქ დაცული მასალის პუბლიცირებას, გამოსცემს ის წიგნებად, ასე გავაკეთეთ ჩვენ აკაკი ჩხენკელის ეპისტოლური მემკვიდრეობა რამდენიმე ხნის წინ დავბეჭდეთ წიგნად. დღეს ჩვენ საზოგადოებას წარვუდგენთ უკვე მეორე ძმის, კიტა ჩხენკელის ეპისტოლურ მემკვიდრეობას. კიტა იყო მრავალმხრივ განათლებული ადამიანი, თავდაპირველად ის იყო სოფლის მეურნეობის სპეციალისტი, ეკონომისტი, მაგრამ მისი ცხოვრება ისე წარიმართა უცხოეთში, მოგეხსენებათ ის საბჭოთა ოკუპაციის მერე წავიდა ევროპაში და ვეღარ დაბრუნდა. და ცხოვრების მეორე ნაწილი მიუძღვნა სწორედ ქართული ენის შესწავლას და უფრო სწორედ პოპულარიზებას. მან გამოსცა უნიკალური ქართულ-გერმანული ლექსიკონი, რომელიც თანამედროვე სპეციალისტებით შეფასებითაც კი არის გამორჩეული და მაღალი დონის ნამუშევარი. ჩვენ წიგნად გამოვეცით სწორედ ახლა კიტა ჩხენკელის ეპისტოლური მემკვიდრეობა. ორი ნაწილისგან შედგება ეს წიგნი. პირველი ეს არის კიტასადმი მიწერილი ბარათები და მეორე ნაწილი ეს გახლავთ კიტას მიერ გაგზავნილი წერილები. ამ წერილების გაცნობით საზოგადოება და მკითხველები გაეცნობიან ამ საოცარი ადამიანის სამშობლოზე უსაზღვროდ შეყვარებული მეცნიერისა და მოღვაწის ცხოვრებასა და მოღვაწეობას, იმ პატარა ნიუანსებს, დეტალებს, რომლითაც იქმნება ზოგადად ადამიანის ბიოგრაფია. ვფიქრობთ, რომ ამითი ერთხელ კიდევ მივაგეთ პატივი ამ დიდი მოღვაწის საქმეს.